გესალმებით, ბატონო კახი, საქართველოს კონსტიტუციის მეხუთე მუხლის თანახმად ჩვენი სახელმწიფო არის სოციალური სახელმწიფო. რაც ვალდებულებას აკისრებს ჩვენს ქვეყანას იზრუნოს საკუთარი მოქალაქეების კეთილდღეობაზე, მათ შორის ჯანმრთელობის დაცვაზე. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პრობლემა მოსახლეობისთვის დღეს არის წამლებზე მაღალი ფასები. კერძო საფთიაქო ქსელები მოტივირებულნი არიან მხოლოდ მოგების მაქსიმიზაციით. სახელმწიფო კი ამ სფეროს რეგულირებაში ჩემი აზრით მინიმალურად არის ჩართული. ერთი მხრივ გასაგებია კერძო კომერციული ინტერესები და ჩვენი კანონმდებლობა, მათ შორის კონსტიტუცია ამის საშუალებას აძლევს, მაგრამ როდესაც ადამიანების და მოსახლეობის ჯანმრთელობის ხარჯზე გამდიდრებასთან გვაქვს საქმე, აი აქ უკვე ჩემი აზრით სახელმწიფოს პასუხისგებლობის საკითხია. ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში ჯანდაცვა არის უმაღლესი პრიორიტეტი. ამიტომ დაასრულოს შეკითხვა. ერთი წუთით მაქსიმუმ. ამიტომ ბევრი ევროპული ქვეყნის გამოცდილებაზე დაყნობით, ჩემი აზრით, კარგი იქნებოდა თბილისის მუნიციპალიტეტის მასშტაბით შეიქმნას მუნიციპალური სოციალური აფთიაქების ქსელი, რომელიც მოქალაქეებს შეღავათიან ფასებში მიაწვდიდა მედიკამენტებს. ეს ინიციატივა, ჩემი აზრით, ერთის მხრივ მედიკამენტებს გაცილებით ხელმისაწვდომს გახდიდა, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფებისთვის, როგორებიც არიან პენსიონერები, სოციალურად დაუცველები, ბავშვები და მეორეს მხრივ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჯანსაღ კონკურენცია შეუქმნიდა მონოპოლისტ საფთიაქო ქსელებს. მადლობა დიდი. გიორგი ქარდავას ჰქონდა მუნიციპალური აფთიაქების ქსელი, ხომ არ გავაკეთოთ. ზოგადად ის რომ გარკვეულ წამლებზე არის მაღალი ფასი, მე ამაში გეთანხმებით და შემთხვევითი არ არის ის რომ ჩვენ 500 ლარიან ვაუჩერებს ვარიგებთ. შეიძლება ესეც საკმარისი არ არის და გარდა ამისა მინდა გითხრათ რომ გამგეობები აქტიურად ეხმარებიან იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, ვისაც დამატებით ამის აუცილებლობა აქვს. რაც შეეხება მუნიციპალურ აფთიაქების ქსელს, მე არ ვიცი როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, ვინ უნდა გაუწიოს ამას მენეჯმენტი, რა თანხები უნდა დაიხარჯოს. თუ გაქვთ იდეა, რას მოვაკლოთ აღნიშნული თანხები და მიმართოთ ამ მიმართულებით, რა ვიცი, გითხარით უფრო დეტალურად, უფრო მეტი ინფორმაცია მოგვაწოდეთ და შეგვიძლია ვიმჟელოთ, იმიტომ რომ თქვენ ისით რომ ბიუჯეტი გაწერილია, არის კონკრეტული მიმართულებები, თუ გვაქვს იმის ხედვა, ხო, თუ რაღაცას ვაკეთებთ, მაშინ მეორე პროექტს უნდა მოვაკლოთ. რას უნდა მოვაკლოთ? გავიაროთ, ვიმჟელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება. ბატონო კახი, აქ საუბარი არ არის სუბსიდიაზე. ამ ინიციატივაში არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ რაღაც დამატებითი თანხები უნდა ამოვიღოთ ბიუჯეტიდან და ამ სოციალურ პროგრამაში ან პროექტში ჩავდოთ. პირიქით, ეს მოდელი, მე რაზეც საუბრობ, ეს მოდელი მუშა და მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე გამართულ მოდელად ითვლება შვედეთის აღნიშნული პროექტი. 2009 წლამდე შვედეთში საერთოდ მარტო სახელმწიფო აფთიაქები იყო. დღეს 2009-დან მოყოლებული 1/3 ან ფარმაცევტული ბაზრის ეკუთვნის სახელმწიფოს. ეგეთი ცოტა ჰიბრიდული მოდელია, სადაც სახელმწიფო ადგენს ფიქსირებულ ამ ფასებს თვითონ ამ წამლებზე, ასევე თავისი საფთიაქო ქსელებიც აქვს. ანუ რეალურად ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? აფთიაქი რა არის საქართველოში? აფთიაქი არის უბრალოდ დისტრიბუცია. სხვა ქვეყანაში ყიდულობენ წამალს და ძვირად ყიდიან მერე საქართველოში. რამე სხვას აკეთებენ, რამეს ქმნიან, აქ გვაქვს წარმოება, არა, უბრალოდ დისტრიბუცია. ჩვენი სახელმწიფო მარტო ზედა ფასის ზღვარს ადგენს. და ხშირად აფთიაქები ამ წამლების ფასებს აი ზღედა დაშვებულ ზღვართან მიახლოებულ ფასს ადებენ. ჩვენ რო შევქნათ ანალოგიური სოციალური ეს აფთიაქები, რომელიც მინიმალურ ფასად, რენტაბელურ ფასად გაყიდის წამალს, ეს დამატებით შემოსავალს, როგორც მუნიციპალიტეტს მოუტანს, ასევე ის მყიდველიც უფრო
შეღავათიან ფასად შეიძენ სამ წამალს. ამიტომ აქ საუბარი არ არის რაღაც დამატებით დაასრულოს ველისთვის, ასევე მუნიციპალიტეტისთვის და ასევე მთავრობისთვის, იმიტომ რომ ის ხალხი კმაყოფილი იქნება. მადლობა. მადლობთ. არა, უბრალოდ საუბარი არის სუბსიდირებაზე, ხო? არა. საუბარია რომ არა, წარმოება არა, რასაც კერძო აფთიაქები აკეთებენ, იგივეთი რომ დაკავდეს მუნიციპალიტეტი. იდეაში სახელმწიფო, მაგრამ ვინაიდან ახლა თბილისის საკრებულოში ვზივარ, თუნდაც მუნიციპალიტეტის დონეზე. აი, თუნდაც საპილოტე ვერსია რო შექმნათ, აი რამოდენიმე ეგეთი აფთიაქი გავაკეთოთ, დავარეკლამოთ და შევხედოთ. ამას არ დასჭირდება რაღაც ასტრონომიული თანხები, უბრალოდ საწყისი კაპიტალი დაგჭირდება ჩვენ ამისთვის. ანუ ჩვენ შევიდეთ მუნიციპალიტეტი, შევიდეთ სააფთიაქო ბიზნესში. დაახლოებით შინაარსი როგორც შვედეთი აკეთებს. ნუ არ ვიცი ახლა ეს სამჟელო თემაა, რამდენად სწორია სახელმწიფოს შესვლა, ანუ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის შესვლა სააფთიაქო ბიზნესში, ზოგადად სახელმწიფო და მუნიციპალიტეტის ჩართულობა ბიზნესის მიმართულებით. მე პირადად არასწორი მიმაჩნია, შეიძლება სხვა რაიმე მოვიფიქროთ, როგორ შეგვიძლია დავარეგულიროთ და გადავჭრათ პრობლემა. ვინ გაუწევს ამას მენეჯმენტს, რა თანხებზეა საუბარი, ცხადია რომ შედიხარ რაღაცას აკეთებ, თანხებია საჭირო, ხო? რა თანხებზეა საუბარი, ბიუჯეტი ხო გაწერილია, რას უნდა მოვაკოთ. სამჟელო თემაა, მარტივად გადაწყვეტადი, ნამდვილად არ არის. რა ვიცი, მე არ ვფიქრობ, რომ თქვენი იდეას რაღაც ხელს ვკრავ. ვიმსჯელოთ, აქ არის საკრებულო, აქ არის შესაბამისი სამსახურები, კომისიები და გავიაროთ. თუ მისაღები იქნება, ვიმსჯელოთ.